ეს არის დილის არხი რადიო იმედზე. ნინო მეუნარგიესთან ერთად. დილამშვიდობისა კვლავ მოგესალმებით, მე დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად. გეტყვით, რომ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ორგანიზებით 2018 წლის 14-16 ნოემბერს გაიმართება ახალგაზრდა მეცნიერთა მეორე საერთაშორისო სიმპოზიუმი ჰუმანიტარულ მეცნიერებებში. დღეს ჩემი სტუმრები არიან სიმპოზიუმის თანათავმჯდომარე ნინო კვირიკაშვილი, ფიქრია ვარდოსანიძე, საორგანიზაციო კომიტეტის წევრი, თანაწამყვანობას გამიწევს ირმა ებრალიძე. ეთერის ტელეფონები ჩართულია 292 11 88 292 11 99. მოგესალმებით ქალბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. უპირველეს ყოვლისა მინდა დავიწყოთ საუბარი თუ რა მიზანს ემსახურება სიმპოზიუმი. დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს მსმენელებს, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ქალბატონო ნინო, რომ დაინტერესდით ამ საკითხით და ასევე რადიო იმედს, რომელმაც შარშანაც გააშუქა ჩვენი სიმპოზიუმი. რაც შეეხება მიზანს, რომელსაც ემსახურება ჩვენი სიმპოზიუმი, ყველა ეს მიზანი და ამოცანა, რომელიც ჩვენ დავისახეთ, გამომდინარეობს იმ რეალობიდან, რომელიც არსებობს. პირველ რიგში უნდა შევეხოთ ჰუმანიტარული მეცნიერებების პოპულარიზაციის საკითხს. ბოლო წლებში სამწუხაროდ ჰუმანიტარული დარგები გარკვეულწილად ჭრდილში მოექცა და ინტერესმა მათ მიმართ აშკარად იკლო. ამას ცხადია სხვადასხვა მიზეზი აქვს, როგორიც არის გლობალიზაცია, პრაგმატულობა და ასე შემდეგ, თუმცა ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ კარგად წარმოვაჩინოთ და გავიაზროთ, ხელახლა გავიაზროთ და გავისიგრძეგანოთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჰუმანიტარული დარგები, ის ფართო სპექტრი, რასაც მოიცავს ჰუმანიტარია, დაწყებული ფილოსოფიიდან, ხელოვნებიდან, ისტორიიდან, ფილოლოგიიდან და ასე შემდეგ, ზოგადად კაცობრიობისთვის, ადამიანისთვის, კერძოდ პიროვნებისთვის. ჩვენი სიმპოზიუმის ერთ-ერთი ამოცანაც ამიტომ გახლავთ სწორედ ჰუმანიტარული დარგების პოპულარიზაცია და აქვე უნდა ვახსენოთ, რა თქმა უნდა, ქართველოლოგია და ქართველოლოგიური კვლევები, რომლებიც ასევე ჰუმანიტარულ დარგებში შედის და ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ჩვენი სიმპოზიუმის გახლავთ სწორედ ქართველოლოგიური კვლევების პოპულარიზაცია, ფართო სამეცნიერო საერთაშორისო აუდიტორიის წინაშე ამ მიმართულებით თანამედროვე კვლევების წარმოჩენა. დიახ, და რაც შეეხება 70 ახალგაზრდას, რომელთა თეზისები იქნა შერჩეული, საუბარია 70 ახალგაზრდა მეცნიერზე, რა კრიტერიუმებით მოხდა ამ თეზისების შერჩევა? დიახ, მოგახსენებთ, საგანგებო სიმპოზიუმისთვის ჩვენ შევქმნით ექსპერტთა ბაზა, რომელიც ძირითადად აკომპლექტებულია ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის პროფესორებით და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადავხადო ყველა იმ პროფესორს და მკვლევარს, რომელიც დაგვრთანხმდა, გვერდში დაგვრთგომოდა. თითოეულმა აბსტრაქტმა გაიარა ორმაგი ანონიმური რეცენზირება. კრიტერიუმები, რომლითაც მოხდა შერჩევა, ყველასთვის იყო ერთი და იგივე და მოიცავს რამდენიმე კომპონენტს. პირველ რიგში ეს არის შინაარსობრივი მხარე, კვლევის აქტუალობა, კვლევის მეთოდები, რამდენად შეესაბამება საკვლევ თემატიკას შერჩეული მეთოდები და ასევე სიახლე ან საკითხის ახლებური გააზრება. რასაკვირველია, დიდი მნიშვნელობა მიენიჭა ასევე ტექსტის სტილისტურ გამართულობას და დარგობრივი ტერმინოლოგიის შესაბამისად გამოყენებას. საინტერესო ახალგაზრდა მეცნიერის ასაკი, რომელი წლიდან იწყება? დიახ, აი მას ხშირად გვეკითხებიან და ამ შემთხვევაში ასაკი, ახალგაზრდა, სიტყვა ახალგაზრდა არ უნდა გავიაზროთ მხოლოდ როგორც ბიოლოგიურად ახალგაზრდა. ეს არის სტანდარტი, რომლითაც მუშაობს და ხელმძღვანელობს მაგალითად შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდი. ახალგაზრდა გულისხმობს ამ შემთხვევაში ჩვენ ველოდებით და მივიღეთ იმ მაგისტრთა, ანუ მაგისტრის აკადემიური ხარისხის მქონე მეცნიერთა, ასევე დოქტორანტთა თეზისები და ასევე იმ პირთა თეზისი, რომლებმაც უკვე დაიცვეს ხარისხი, აქვთ დოქტორის ხარისხი ბოლო 7 წლის განმავლობაში. ანუ 30 წლიდან თუ უფრო ახალგაზრდებიც არიან. შეიძლება იყოს უფრო ახალგაზრდა, თუ საუბარია მხოლოდ მაგისტრის აკადემიური ხარისხის მქონე პირზე. დიახ, და რაც შეეხება ირმა რაღაცა განიცადა. კვლევებთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ ქართველოლოგია, ხო, პროცესები. ანუ ძირითადად რა შინაარსის კვლევები, ანუ ჩვენი ენის განვითარების კუთხით თუ შედარებებია დავუშვათ ძველად როგორ იყო, ეხლა რა ხდება ქართულ ენას
ამბობენ სპეციალისტები, რომ პრობლემები აქვს იგივე თუნდაც ჩვენ მედიას, როდესაც საუბრობთ, ბევრი შეცდომები მოგვდის. აი ამ კუთხით იქნება. ბევრი შეცდომა ნამდვილად გეტყვით, რომ ერთ-ერთი სექცია ჩვენი სიმპოზიუმისა და სულ 15 სექცია ეთმობა საკითხს, ისეთ საკითხებს, როგორიც არის მნა ქართულ ენებში და გრამატიკის აქტუალური საკითხები. აი ეს სექცია მთლიანად მიძღვნილია ეძღვნება იმ თემებს, რომლებიც მომხსენებელთა აზრით მოითხოვს მეტ ყურადღებას და არის რეალურად აქტუალური. რაც შეეხება კონკრეტულად თუ რა პრობლემები გვაქვს ქართოლოგიის კუთხით, მინდა გითხრათ, რომ საბედნიეროდ ჰუმანიტარულ მეცნიერებთა ფაკულტეტის პროფესორები, ქართული ენისა და ლიტერატურის ინსტიტუტის წარმომადგენლები აქტიურად მუშაობენ ამ საკითხებზე და ასევე მინდა ვთქვა, რომ ქართველოლოგიური ცენტრები მუშაობს საქართველოს ფარგლებ გარეთაც, ეს გახლავთ ვილნიუსში, ეს გახლავთ ლიტვაში, ასევე ჰოლანდიაში და გერმანიაში. ეს გარკვეულწილად დიდი დამსახურებაა ჩვენი პროფესორების და ასევე მიმწვევი მხარის და იგეგმება მომავალშიც, რომ ამ ცენტრების რაოდენობა ამ ცენტრებისა გაიზარდოს საზღვარგარეთ. ესეც არის პოპულარიზაცია, ესეც არის ჩვენი ენის გაძლიერება და აქვე შეიძლება ალბათ ვახსენოთ ერთწლიანი ქართულ ენაში მომზადების პროგრამა, რა კი ქართულებს საუბრობთ, რომელსაც სხვა უნივერსიტეტებთან ერთად ახორციელებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. პრინციპში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იყო პირველი უმაღლესი სასწავლო დაწესებულება, რომელმაც დაიწყო ამ პროექტის განხორციელება. ეს ეხება ჩვენი ქვეყნის უცხოენოვან მოსახლეობას, დიახ, აზერბაიჯანულენოვან, სომხურენოვან, აფხაზ და უსურენოვან მოსახლეობას, რომელსაც ვაძლევთ საშუალებას უსასყიდლად 1 წლის განმავლობაში შეისწავლონ. დიახ, თქვენ ახლა საუბრობთ უცხოენოვან მოსახლეობას და რამდენად დიდია მათი დაინტერესება იმისთვის, რომ შეისწავლონ ქართული ენა. ალბათ ფიქრია ქართულია ამ პროექტში და მოგესალმებით ყველას, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობას გიხდით მოწვევისთვის და პირდაპირ პასუხს გაგრძელთ იმ კითხვაზე, როდესაც ნინო საუბრობდა. ეს გახლავთ 4+1 პროგრამა, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის ეთნიკური უმცირესობების სათვის. ეს მოიაზრებს მათ მშობლიურ ენაზე, მათ საკუთარ ენაზე, რომ ჩააბარონ ზოგადი უნარების ტესტები და შემდგომ ისწავლონ ქართული ენა სალიტერატუროდ და ამის შემდგომ მათ გააგრძელონ სწავლება 1 წლის შემდგომ მათთვის სასულიერო ფაკულტეტებზე. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ეთნიკურად აზერბაიჯანელ, სომეხ, ოს და აფხაზ მოსახლეობისათვის, თუმცა უფრო მეტად ყავს როგორც წესი სომეხი და აზერბაიჯანულენოვანი, ან უყავდა ერთი აფხაზ ენოვანი და რომელსაც ჩამოსვლა გაუჭირდა უბრალოდ ქვეყანაში გასაგები მიზეზების გამო და საერთოდ არის მათთვის ეს პროგრამა. მინდა გითხრათ, რომ მონაწილეები ძალიან დიდი ინტერესით ერთვებიან. სასწავლო პროცესში ჩართული ვარ პირადად, იმიტომ რომ მე მათ ვასწავლე და ინტერესი დიდია. სასიამოვნო მარტივია მათთვის, იმიტომ რომ რთულია, რომ გარემო ეს ყველაზე მთავარი არის ის, რომ ისინი არიან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები და გარემო არის ქართულენოვანი. ამიტომ მთავარია მათი სურვილი. ახლა თუ ისინი თვითონ არ ისაუბრებენ ქართულად, ეს ძალიან რთული იქნება, მაგრამ კარგია ის, რომ მათ აქვთ ამის სურვილი, ერთვებიან ძალიან დიდი აქტივობით და სასიამოვნოა ეს დაინტერესება. ჩვენი მხრიდან ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მათ სახელმწიფო ენა კარგად ისწავლონ. დიახ. და ისევ მინდა დავუბრუნდე ახალგაზრდა მეცნიერთა სიმპოზიუმის თემას. საერთაშორისო სიმპოზიუმია და თქვენ ელოდებით სტუმრებს, როგორც მე ვიცი, რამდენი ქვეყნიდან რამდენი სტუმარი ჩამოვა. დიახ. დიახ, ჩვენი სიმპოზიუმი ნამდვილად არის საერთაშორისო, და მონაწილეობას ღებულობენ ახალგაზრდა მკვლევრები, როგორც აღმოსავლეთიდან, ისე დასავლეთიდან. აქ საუბარი არის ევროპის წამყვან უნივერსიტეტებზე, როგორც არის მაგალითად ტარტუს უნივერსიტეტი, ვერონას უნივერსიტეტი, ასევე ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, მაგალითად ერევნის სახელმწიფო უნივერსიტეტიდანაც ყავს მონაწილე, დაახლოებით 10-მდე მონაწილეა სულ. იყო უფრო მეტი, უბრალოდ ფიზიკურად ვერ შეძლეს მათ ჩამოსვლა სიმპოზიუმისთვის, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიდან, შვედეთიდან და ასე შემდეგ. ასევე საინტერესოა ისიც, რომ მონაწილეთა ნაწილი შარშანაც იღებდა ჩვენ სიმპოზიუმში აქტიურ მონაწილეობას და წელსაც გადაწყვიტეს, რომ მოხსენებით წარსდგნენ ჩვენს წინაშე. ახლა მათი აქტივობა იქნება მოხსენება ამ სახით, რასაც ერთვებიან სიმპოზიუმში. და ზოგადად თქვენ ახსენეთ, რომ სხვადასხვა ქვეყნებში არის ცენტრები და ერთი პირველი ყოვლისა რასაკვირველია ქართული ენის პოპულარიზაციას ემსახურება, რა პრინციპით მუშაობს?
და კიდე რა აქტივობებია იქ დაუშვათ, აი ეს ცენტრები როგორ მუშაობენ. ერთია რომ იქ ქართული ენის პოპულარიზაცია და ზოგადად იქ დაუშვათ იმ ქვეყნებში დაინტერესება იმ ქვეყნებიდან არის. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ და გასაოცად საკმაოდ სტუდენტთა დიდი ნაწილი ინტერესდება ქართული ენით და საკმაოდ წარმატებით ხორციელდება ქართული ენის შემსწავლელი პროგრამა. აქვე უნდა დავძინო, რომ ეს არ გულისხმობს მხოლოდ ქართული ენის სწავლებას, აქ იგულისხმება ქართული ისტორიის, ქართული კულტურის გაზიარება. აქვე მინდა დავძინო, რომ ტარდება სხვადასხვა სახის ღონისძიებები საზღვარგარეთ, რომელიც სწორედ ემსახურება ამ საქმეს, ქართული კულტურისა და ისტორიის პოპულარიზაციის საქმეს და უცხოელი სტუდენტები არიან ხშირად მოთავენი ამ აქტივობებს. აქტიურად ერთვებიან ხოლმე ღონისძიებებში. ყოველწლიურად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან ერთი პროფესორი მაინც არის მივლენილი უცხო ქვეყანაში მთელი სემესტრის განმავლობაში და მიყავს ქართული ენის კურსი. რომელი ქვეყნები აქტიურობენ ამ მხრივ, ანუ თუ შეიძლება განსაკუთრებით აქტიურობს ლიტვა. დიახ, რომელმაც ვიცით, რომ საქართველოს სახელწოდებაც პირდაპირ ესე საქართველოს შეიტანა პარალელურ ფორმად. კარგით, ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით სულ ცოტა ხანში, დაგველოდეთ დარჩით ჩვენთან. ეს არის დილის არხი, რადიო იმედზე. ნინო მეუნარგიესთან ერთად. მოგესალმებით, მე დაგიბრუნდი სტუმრებთან ერთად, გეტყვით, რომ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ორგანიზებით 2018 წლის 14-16 ნოემბერს გაიმართება ახალგაზრდა მეცნიერთა მეორე საერთაშორისო სიმპოზიუმი ჰუმანიტარულ მეცნიერებებში. ჩვენი სტუმრები არიან ნინო კვირიკაშვილი, სიმპოზიუმის თანათავმჯდომარე, ფიქრია, ვარდოსანიძე, საორგანიზაციო კომიტეტის წევრი. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 292 11 88 292 11 99. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში უკვე ვისაუბრეთ სიმპოზიუმის მიზანზე, ძალიან საინტერესო თემაზე შევჩერდით. ზოგადად, როდესაც საუბრობთ ქართულ ენაზე, ფაქტია, რომ ლექსიკა გაღარიბებულია და ბარბარიზმებით ხდება ჩანაცვლება. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქართულ ენას დაუბრუნოთ თავისი პირვანდელი სახე? მით უმეტეს საუბარი ახალგაზრდებზე. თან საუბარია ის, რომ ეს სიმპოზიუმი არის ახალგაზრდების სიმპოზიუმი, ფაქტია, რომ ახალგაზრდები ჩართული არიან აქტიურად ამ პროცესში, მაგრამ ზოგადად ძირითადად გამოყენებულია ინგლისურენოვანი ტერმინოლოგია. მე ახლა მიზეზებზე არ მინდა რომ ვისაუბროთ. გამოსავალი იმისთვის, რომ ქართულმა ენამ, ლამაზმა ენამ, ასეთი მდიდარი ლექსიკა არ დაკარგოს და არ გაღარიბდეს ზოგადად ენა. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალურ საკითხს შეეხეთ ქალბატონო ნინო და ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება კომპლექსური მიდგომა, იმიტომ რომ ცალკე ერთი უწყება ამ პრობლემას ამ გამოწვევას ვერ მოერევა. მოგეხსენებათ, რომ არსებობს და დაარსდა სახელმწიფო ენის პალატა, რომელიც აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით და აუცილებლად უნდა ვახსენოთ ასეთი არაბარბარიზმებს ასეთი კამპანია საუნივერსიტეტო კამპანია, რომელიც გასდა პრინციპში უნივერსიტეტის ფარგლებსაც და ქალბატონი თინათინ მარგალიტაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექსიკოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც არის ამ კამპანიის სულის ჩამდგმელი, ასე ვთქვათ, და ყოველთვის ყველას მიუწოდებს, რომ გამოვიყენოთ ქართული ლექსიკა, შევქმნათ ქართული ტერმინოლოგია, რათა დავიცვათ ენის სიწმინდე და უარი უთხრათ ბარბარიზმებს. რასაკვირველია, უნივერსიტეტის ერთ-ერთი ერთ-ერთი ამოცანა ნამდვილად არის ენის სიწმინდის შენარჩუნება, რომ მივცეთ მაგალითი, როგორ უნდა ვისაუბროთ ქართულად, მართლაც იმ ენით, რომელიც არის ასეთი მდიდარი ლექსიკური მარაგის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. აი მე გადავხედე ხა თქვენ დღის წესრიგს და საკმაოდ საინტერესო ჩანაცვლებებია იგივე ლანჩთან დაკავშირებით, რაც ხშირად ხდება ხემსი, ხო? ხემსი რა ლამაზი სიტყვაა. ხემსი, ნუ ყველამ ვიცით ალბათ სიტყვა წახემსება, თუმცა ხემსი ზოგ ყურში ისე ხდება ხოლმე. და არა კოფი ბრეიკი, არამედ შესვენება ყავით და ჩაით ან ყავის შესვენება. დიახ, ჩვენ ვცდილობთ, რომ ის სიტყვები, ის ტერმინები, რაც ქართულშიც არსებობს, მაგრამ არის მივიწყებული, გავიხსენოთ, შევახსენოთ ჩვენ სტუდენტებსაც და ამით ერთგვარ ტრადიციასაც ჩაუყაროთ საფუძველი. მით უმეტეს ვთქვათ, ხშირად იყენებენ სიტყვებს keynote speaker-ი, მაშინ როდესაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ პლენარული მომხსენებელი, მართალი ხა სიტყვა პლენარული ც არ არის ქართული, მაგრამ უკვე დამკვიდრებულია ქართულ ენაში. და სწორედ ამ პლენარულ მომხსენებლებზე მინდა ისაუბროთ სიმპოზიუმის ფარგლებში.
მოგახსენებთ, ჩვენ მოვიწვიეთ 2 პროფესორი, როგორც ჩვენი პლენარული მომხსენებლები და ზოგადად სანამ მათზე დავიწყებდე საუბარს, მინდა გიხსნათ, რომ წლევანდელი სიმპოზიუმის მთავარი თემა ეს არის უნივერსიტეტის დაარსების იდეა, მოგეხსენებათ, საზეიმო წელი არის ჩვენთვის და ალბათ მთელი ქვეყნისთვის, ჩვენ აღნიშნავთ 100 წლის თავს, დიახ, უნივერსიტეტის დაარსებიდან 100 წლის თავს და ჩვენ ბუნებრივია გვერდს ვერ აუვლიდით ამ მნიშვნელოვან თარიღს და ჩვენი პლენარული მომხსენებლების მთავარი თემაც გახლავთ სწორედ უნივერსიტეტი და უნივერსიტეტის იდეა. კერძოდ ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის პროფესორი ლევან გიგინეიშვილი წაიკითხავს მოხსენებას თავისუფალი მეცნიერებების მნიშვნელობა თანამედროვე განათლებაში, ხოლო ასოცირებული პროფესორი ჩვენი ფაკულტეტის ბატონი მიხეილ ბახტაძე წარმოგვიდგენს მოხსენებას საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შეიარაღებული ძალები. მოგეხსენებათ 100 წელი შეუსრულდა საქართველოს დემოკრატიულ დემოკრატიულ რესპუბლიკას და გვინდოდა რომ ჩვენი სიმპოზიუმიც ამ თემას გამოხმაურებოდა. ამ კუთხით შევარჩიეთ ჩვენი პლენარული რაც შეეხება მგვალმაგიდას რაც შეეხება მგვალმაგიდას ასევე გვაქვს ძალიან საინტერესო მოხსენება გადასწარ რომ ჩვენ წლევანდელი სიმპოზიუმი მიეძღვნა ისტორიულ მეცნიერებას და შერჩეულია ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი და ამავდროულად ცოტა მტკივნეული საკითხიც, რომელიც შეეხება აფხაზეთს, მეხსიერებას და ტრამვული ისტორიის რეპრეზენტაციის ფორმებს და ქალტუნთი აკალანდია გააკეთებს ამის შესახებ მოხსენებას, მან დაწერა რჩეულებრივი წიგნი 14 გიგაბაიტი, რომელიც მიეძღვნა ამ საკითხს, ცოტა მტკივნეული თემა იყო, მაგრამ ძალიან საინტერესო და კარგი. ეს არის უნიკალური ხასიათის წიგნი ახლაც ისტორიული გამოცდილების შესახებ არის და მოგვითხრობს როგორ შეიძლება ეს ტრამვული ეს მეხსიერება ჩვენ ვაქციო შემოქმედებითად შეიძლება იქცეს ეს საკითხი. ჩართულები არიან ამ მგვალმაგიდაზე ლიტერატურის მკვლევრები, ანთროპოლოგები, ისტორიკოსები და უაღრესად ფსიქოლოგები და უაღრესად მნიშვნელოვან საკითხს ყველა ერთად კომპლექსურად გამართავს დისკუსიას. ძალიან კარგი და საინტერესო იქნება ჩვენი წლევანდელი მგვალმაგიდა. კი ბატონო, და რა მიმართულებით იმუშავებენ თემატური სექციები? დიახ, სიმპოზიუმის ფარგლებში 15 თემატური სექცია გვექნება, მრავალფეროვანი, მინდა გითხრათ, თემები არის წყაროების მრავალფეროვნება და კვლევის თანამედროვე ტენდენციები, განათლება, იდენტობა და ტექნოლოგიები, მე-20 საუკუნე კვლევა და ინტერპრეტაციები, კულტურული მემკვიდრეობა, მეხსიერება და იდენტობა, ლიტერატურა და კულტურის პარადიგმები, მითოსი, იდეოლოგია და კულტურა და სხვა. აქვე მინდა გითხრათ, რომ 15 სექციიდან 3 სექცია იქნება ინგლისურენოვანი. ჩვენი სიმპოზიუმი არის ორენოვანი, 2 სამუშაო ენა გვაქვს, ქართული და ინგლისური, ესეც იმიტომ რომ გვინდა პოპულარიზაცია რა თქმა უნდა ჩვენი კვლევების და მინდა გითხრათ რომ ინგლისურენოვან სექციებში მონაწილეობას მიიღებენ არა მხოლოდ ჩვენი უცხოელი მომხსენებლები, არამედ ქართველი მომხსენებლებიც, როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ისე სხვა საქართველოს სხვა უმაღლესი სასწავლო დაწესებულებები. ქვეყნები რო კიდევ ერთხელ ანუ რომელი ქვეყნიდან ელოდებით? ესე იგი ეს იცით რა არის მაგალითად ტარტუს უნივერსიტეტიდან მყავს 4 მომხსენებელი. რამდენი? ანუ ერთი უნივერსიტეტში ქვეყანა ეს არის 5 ქვეყანა საერთო ჯამში, რომელიც ჩამოდის რომელიც ესტონეთი, იტალია გახლავთ ესა, სომხეთი და ყირგიზეთი და ირანიდან მყავს ერთი მომხსენებელი. ირანი და საინტერესო თემა ირანის. ირანის თემასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ საინტერესო მომენტი, რომ ეს არის საერთო კვლევა. ირანის უნივერსიტეტის წარმომადგენელი და ჩვენი დოქტორანტი ირანული ფილოლოგიისა აკეთებს ერთობლივ კვლევას ფილოლოგიაში, ირანულ ფილოლოგიაში. დიახ, აზადის ისლამური უნივერსიტეტიდან გახლავთ და სიტყვათქმედობის პროცესის მართვის ისო ტერმინები. სპარსული ენის მაგალითზე ეს ძალიან მოხსენებელია. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი სიტყვა სპარსული რა საკვირველია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა ორი სხვადასხვა უნივერსიტეტის წარმომადგენელი ერთობლივ კვლევას აკეთებს, ესეც შემიძლია ჩამოთვალო კიდევაც ჩანთა შანტა მაგალითად კი ფანჯარა ფანჯარუ კიდევ ნინო არაბისტია და მიხეილ ძალიან არაბი ხარ როგორც არაბულს მასწავლინე სკოლაში დიახ და მახსოვს რომ ძალიან ბევრი ლექსიკური ერთეული ქართულში შემოსულია არაბულიდან ზოგჯერ სპარსულის გზით მაგრამ მაინც არაბულიდან ასევე თურქულიდან და სხვა აღმოსავლური ენებიდან თუმცა ეს სიტყვები უკვე აღარ განიხილება ბარბარისმებად იმიტომ რომ ქართულმა ენამ შეითვისა ის ძალიან საინტერესო
საუკეთესო პროცესია ქართულმა ენამ ეს სიტყვები საუკუნეების წინ შეითვის. ასევე მოხდა შემდეგ აი დავუშვათ რუსული სიტყვების შეთვისება, ახლა ინგლისურის და ანუ სადამდე მივავთ. იმიტომ რომ ჩვენი ლექსიკა ხო გაჯერებულია ამ რაღაცა ტერმინოლოგიებით და სიტყვებით. წმინდა ენა ხო თუ რაღაცა კუნძულზე არ არის მოსახლეობა რომელიც ამ ენაზე საუბრობს და არ აქვს შეხება გარე სამყაროსთან, ცხადია აბსოლუტურად წმინდა ენა არ არსებობს და ეს ბუნებრივი პროცესია. უბრალოდ საინტერესოა სად გადის ზღვარი. აი ეს შეიძლება ვივიხოთ და შევითვისოთ ეს სიტყვები. ვერ გეტყვით, ალბათ ყველა ენას თავისი ნორმები აქვს და თავისი საშუალება რომ შეითვისოს ეს სიტყვები. თავარია რომ არ შეიცვალოს ფონეტიკა, ალბათ ხო, აი რაღაც ახლა ვაკის მაგივრად რომ ვეიქს ამბობენ და ვდარბილ და დაიკარგა საერთოდ და ასე შემდეგ. დიახ და ამაზე იმედი იზრუნებს ენის სახელმწიფო პალატა, რომელიც აქტიურად მუშაობს სინტაქსზე და ჩვეულებრივი კონსტრუქციებზეც, რომელიც ბუნებრივია ქართული ენისთვის და პრინციპში ამით მდიდრდება ლექსიკა. მთავარია რომ არ გადავაჭარბოთ და ზღვარც არ გადავიდეთ. და ის ახლა თქვენ ჩანთაახსენეთ, ხო? ქართულში არ ვიცი შესატყვისი ალბათ იყო გუდა, არ ვიცი ადრე და იყო ან ფანჯარა ახსენეთ, იყო სარკმელი ნამდვილად. კალამი. ხო, კალამი. ხო, კალამი. არ ვიცი რა იყო. მეც არ ვიცი. ხონდა ვაღიარო რომ არ ვიცი ქართული შესატყვისი. იმდენად შეითვისა ქართულმა რომ ახლა აი მას თუნდაც ახლა მაგიდას დავსხედვართ, ხო მაგიდაც არაბული სიტყვაა, მაგრამ არ ვიცი შესატყვისი რა იყო, ალბათ ტაბლა. ხო, ალბათ ტაბლა, თუმცა ტაბლაც დაუბრუნდეთ სიმპოზიუმს. თქვენ დასაწყისში ახსენეთ, რომ სამწუხაროდ აღნიშნეთ, რომ ჰუმანიტარული მეცნიერებების მიმართ ინტერესი არ არის. რას უკავშირებთ ამას? ანუ რატომ ახალგაზრდობას, რატომ არ, ანუ როდესაც ხდება არჩევა უნივერსიტეტებში, ფაკულტეტების, თუ არ ვწდები განათლების სამინისტროს რომ წაახალისა ვინც ჩააბარებს ისტორიას აქვს ეს, ანუ ისტორიის მიმართულება, საქართველოს ისტორიის არქეოლოგია, ფილოსოფიაც არის და ანუ რამდენიმე ქართული ფილოლოგია, უფასოა სწავლება. ეს არის და გამოიგო ამაზე შედეგი. ბევრმა ადამიანმა ჩააბარა ახლა და აი ნახოთ უნდა გავიდეს ეს 4 წელი და დავინახოთ შედეგების ანალიზი არ ყოფილა მოქმედი სტუდენტები არიან და სტუდენტები არიან და ჯერ არ ვიცით რითი ეხლა აი იმას ვერც ვერ ავუვით რომ შესაძლებელია ძალიან ბევრმა ჩააბაროს იმის გამო რომ უფასოა ვერ ვიტყვით აბსოლუტურად რომ ყველას მაინდა-მაინც ქართულ ფილოლოგიაში კვლევების გამო და სპეციალიზირების გამო უნდა მან ჩააბარება რა თქმა უნდა ვიღაც იქნება რომელსაც იმიტომ რომ დარგი უფასოა მოუნდება აქ ჩააბარება თუმცა ეს თავის შედეგს კარგ შედეგს აუცილებლად მოგცემს დაასრულონ ბავშვებმა ჯერ ეს 4 წელი. დასრულდეს რომ იბატონო და მაინტერესებს სიმპოზიუმი ტრადიციულ სახეს მიიღებს თუ არა. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ ეს სიმპოზიუმი მიიღებს ტრადიციულ სახეს. მეორე წელია რაც ვატარებთ და უკვე დიდი გეგმები გვაქვს მომავალი წლისთვის. მინდა გითხრათ რომ მთელი წელი ვემზადებით სიმპოზიუმისთვის. დაწყებული თეზისების შერჩევით, თქვათ თემატიკის განსაზღვრით, პლენარული მომხსენებლების შერჩევით და ასე შემდეგ. ექსპერტთა ბაზით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ, როგორც უკვე აღნიშნე 2018 წელი საიუბილეო წელია ჩვენი უნივერსიტეტისთვის და ჩვენც ერთგვარად შარშან პირველი სიმპოზიუმი, როდესაც ჩავატარეთ, თავარი იდეა ეს იყო, რომ ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტს, რომელზეც ტარდება არაერთი კონფერენცია, არაერთი სემინარი, სამუშაო შეხვედრა და ასე შემდეგ, რაღაც ახალი შეგვეთავაზებინა ჩვენი სტუდენტებისთვის და არა მხოლოდ ჩვენი სტუდენტებისთვის და მოკლედ დავაარსეთ, საფუძველი ჩაუყარეთ პირველ ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმს. კარგით და ბოლოს სამომავლო გეგმებზეც მინდა რომ ისაუბროთ, მოკლედ რა საპროექტით. ეს იგი სხვათა შორის ერთი მნიშვნელოვანი აქტივობა, რომელიც გვაქვს, ეს არის ხის დარგვა. საინტერესო სიმპოზიუმის ფარგლებში. სიმპოზიუმის ფარგლებში დიახ, გეტყვით, პირველი კორპუსის, აუცილებლად პირველი კორპუსის მიმდებარე, პანთეონის მიმდებარე ტერიტორიაზე ადგილი უკვე მონიშნული გვაქვს და დავrkvat ჩვენი ნაცვი. როგორც ერთგვარი სიმბოლო იმის, რომ ჰუმანიტარული კვლევები არასდროს არ მოხდება და
და ამ ხის დარბაზში მონაწილეობას მიიღებენ ჩვენი უცხოელი სტუმრებიც და ამასთან ერთად მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი უცხოელი მომხსენებლებისთვის ჩვენ გვაქვს საგანგებო ჩერჩეული კულტურული პროგრამა. ეს არის ტური ძველ ქალაქში, ტური მუზეუმებში, რომ უკეთ გავაცნოთ მათ საქართველოს ჩვენი ისტორია, რა მდიდრე გვაქვს და ასე შემდეგ. დიახ და დიდი გამოხმაურება ჰპოვა უკვე აი ამ პროგრამამ. ყველა აქტივობაში აქტიურად ერთვებიან, ან ჩვენ მათ გავუგზავნეთ ასევე კითხვარი შესავსები, სადაც ვთხოვეთ დაეფიქსირებინათ, რომ კიდევ რა აქტივებში სურთ მონაწილეობის მიღება და ისე თქო უნდა ყველა აქტივობაში ჩართული არის. სიმპოზიუმი გაგრძელდება 2 დღე, ხო? 3 დღე, 14-15 ნოემბერი გაგრძელდება და დასწრებას რა შეეხება? დასწრება არის თავისუფალი, ყველა მსურველს შეუძლია ნებისმიერ აქტივობას დაესწროს. სექციური მუშაობა გადანაწილებული სექციების მიხედვით, იმიტომ ჩვენ ხომ გვაქვს კულტურული პროგრამას და ცოტა შეთავსებული რომ იყოს დილიდან საღამომდე, ისეა დანაწილებული რომ ნებისმიერ მსურველს რომელიც სექციაზე იქნება თუ არ. ლოკაცია დიახ, ანუ ადგილმდებარეობა იქნება უცებად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსი, სხვადასხვა აუდიტორიებში ბუნებრივია. ჩვენ საინფორმაციო ხასიათის ბუკლეტები უკვე დავაგზავნეთ სხვა უნივერსიტეტებში, აქვე მინდა აღვნიშნო, ამაზე არ გვისაუბრია, რომ სხვა უნივერსიტეტებიც საქართველოს ფარგლებში და რეგიონის და ასევე თბილისში მდებარე სხვა უმაღლესი სასწავლებლების მკვლევრები, ახალგაზრდა მკვლევრები და მეცნიერებიც იღებენ მონაწილეობას. ეს გახლავთ კავკასიის უნივერსიტეტია. დიახ, საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტი, ანუ ჯიპა უფრო ასე ვიცნობთ, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი, საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ადრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტი და ევროპის უნივერსიტეტი და რა თქმა უნდა ილიას უნივერსიტეტიც და ძალიან მოხარულები ვართ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ორგანიზატორი არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ასეთი გამოხმაურება ჰპოვა ამ ჩვენმა სიმპოზიუმმა და უკვე მეორე წელია სხვა უნივერსიტეტებიდან აქტიურად იღებენ მონაწილეობას. კარგი, ძალიან დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებებს და კვლავ გეტყვით, რომ ახალგაზრდა მეცნიერთა მეორე საერთაშორისო სიმპოზიუმი ჰუმანიტარულ მეცნიერებებში 2018 წლის 14-16 ნოემბერს გაიმართება. ჩვენი სტუმრები იყვნენ ნინო კვირიკაშვილი, სიმპოზიუმის თანათავმჯდომარე, ფიქრია ვარდოსანიძე, საორგანიზაციო კომიტეტის წევრი. დროებით ჩვენ კიდევ დარწმუნებული ვარ, რომ ერთმანეთს შევხვდებით საინტერესო სიახლეებით, გისურვებთ წარმატებებს. რადიო იმედის დილის არხი აგრძელებს მაუწყებლობას და სულ ცოტა ხანში უკვე ახალგაზრდა შემოგვიერთება სპორტის სიახლეებით. დარჩით ჩვენთან. ეს არის დილის არხი რადიო იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად.